საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ პიკი საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია გიორგი გვიმრაძე, საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი და მიმდინარე ამბების დირექტორი. გამარჯობა გიორგი, მადლობა ჩვენთან მოშვისთვის. ჩვენ ვაპარებთ იმ ცვლილებებზე, რომლებიც მოსაოდნელი და სასურველია საზოგადოებრივი მაუწყებლისათვის. თუ რაზე ამას შეიტყობთ გადაცემიდან. საღამოს პიკი საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკი საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკი საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი 2:49:19:2:49:19:2 ესაა ტელეფონები, რომელზეც თქვენ რეკავთ ქალაქის ნომრიდან უფასოდ თქვენი კითხვების დასასმელად, მოსაზრების გამოსათქმელად. კიდევ ერთხელ 2:49:19:2:49:19:2 რადიო ერთ.ge ჩვენი ინტერნეტ მისამართი, აქ პიკის საათს უყურებთ როგორც პირდაპირ ეთერში, ისე ჩანაწერს. ხოლო თუ ახლა რადიო თუ უსმენთ პიკის საათს, უსმენთ სიხშირეზე FM 102.4. გიორგი გუმრაძე, საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი და მიმდინარე ამბების დირექტორი, გახლავთ ჩვენი სტუმარი და პირდაპირ შეგვიძლია გადავიდეთ საქმეზე, საკითხებზე. არის საკითხები, რომელთა გადაჭრა საზოგადოებრივ მაუწყებელს შეუძლია თავის ფარგლების შიგნით, თავის კედლების შიგნით, ხო? მაგრამ არის საკითხები, სადაც მას ჭირდება დაყრდობა კანონზე და ხანდახან ეს კანონი იმ საკითხებს ისე არწყვეტს, როგორც ოპტიმალურად მოჩანს სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლის გადასახედიდან. რამდენიმე წლის წინ, ეს იყო თავშეთ 4 წლის წინ, 2013-ში დაახლოებით, საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭომ იმის ნიშნად, რომ მაუწყებელი ისედაც პრივილეგირებულ მდგომარეობაში ეს მას გარანტირებული დაფინანსება აქვს სახელმწიფოსგან, ესე იგი დარჩენილიყო აი ამ პრივილეგირებული მდგომარეობის ამარად დამატებითი მოთამაშე, ანუ დამატებით პრივილეგირებული მოთამაშე აღარ ყოფილიყო სარეკლამო ბაზარზე. აი 2015 იყო. 15-დან ამოქმედა, მაგრამ 13-ში მიმართეს. 13-ში მიიღეს, მაგრამ მერე ამოქმედა. და წინა ბორდის, აი მაგარენდელი ბორდის წესი იყო. წინადადება მიმართა საქართველოს პარლამენტის თხოვნით, რომ შეეტანა კანონშეცვლილებები და საზოგადოებრივ მაუწყებელს აღარ ჰქონოდა უფლება იმავე ანზოლებული დატვირთვით რეკლამის მოძლევისა და განთავსების. ერთი ამბავი სწორედ ეს არის, მე თავის წესს ერთმაშად არ გაგასწრებ, ნელ-ნელა მეყობით, მაგრამ ერთი ამბავი, ერთი საკითხი სწორედ ეს არის. საზოგადოებრივ მაუწყებელს ცდილობს დაბრუნდეს სარეკლამო ბაზარზე, ცდილობს დაიბრუნოს რეკლამის განთავსების უფლება თავის ეთერში, ოღონდ ზუსტად როგორ, ამას პაპან გიორგი მოგვასწრებს. მოდი, პირველი ეს ზმნა მინდა რომ განმარტოთ, ანუ დაბრუნდეს, რადგან ეს დაბრუნებას არ გულისხმობს, იმიტომ ჩვენ ვარ სარეკლამო ბაზარზე. შეზღუდული ფორმით, შეზღუდული ოდენობით უფრო სწორედ და მათ შორის ფორმითაც, მაგრამ ვართ სარეკლამო ბაზარზე და მეტიც მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ სარეკლამო ბაზარზე მოდი შესვლა იქნება ეს თუ დაბრუნება, არ ვაპირებთ სხვა სეგმენტში ვიდრე ეხლა ვართ წარმოდგენილები. ანუ ეხლა ჩვენ გვაქვს რეკლამის უფლება, ანუ თქვა სპორტული ღონისძიებების დროს, საერთაშორისო ფესტივალების დროს და ასე შემდეგ. აი ამ სეგმენტში არის შეზღუდული რაოდენობით, ანუ და თქვა არის განსაზღვრული თუ რა წუთობრივი რა რაოდენობით შეგვიძლია ქონდეს რეკლამა და ეს არის 6 წუთი. რასაც ჩვენ ვითხოვთ ამ სეგმენტში გაიზარდოს რეკლამის ოდენობა 12 წუთამდე საათში. და თან ამის გარდა ეს იმ პროდუქტია, რომელსაც ექსკლუზიურად ჩვენ ფლობთ, ანუ შეუძლებელია სხვა ფლობდეს ამავე პროდუქტს. მაგალითად რო სპორტულ პროდუქტს, მაგალითად სპორტული ტრანსლაცია, სპორტული ღონისძიებების ტრანსლაციისას გვაქვს ხოლოდ რეკლამა. სხვა სპორტული, ან თქვა სპორტული გადაცემებისას რეკლამის უფლება არ აქვს და ასე ვითხოვთ ამ შემთხვევაში ჩვენ აი ამ სეგმენტში რეკლამის შემოტანას. ამ ნაწილში ვითხოვთ, რომ მაინც არ ექნება, ვერავის ვერ ექნება, ვერავის ვერ წავართმევთ ამ ნაწილს, ვერავის წავართმევთ, ვერავისთან ვერ შევალთ კონკურენციაში, მხოლოდ ჩვენია ეს პროდუქტი და მხოლოდ ჩვენ პროდუქტში ვითხოვთ, რომ კონდეს უფრო მეტის უფლება ვიდრე ახლა გვაქვს.
ანუ ამ თვალსაზრისით ჩვენ კომერციულ მაუწყებლებთან არ შევდივართ არავითარ კონკურენციაში. მეორე, მათ შორის იმ შეზღუდვასაც, რომელიც გვაქვს, რომ ჩვენ უქმეებზე და prime time-ში არ გქონდეს რეკლამა, არც ამის გაუქმებას არ ვითხოვთ. ანუ იქ სადაც ყველაზე ძვირი ღირს პირობითად რეკლამა უქმეებზე და ვთქვათ prime time-ის დროს, როდესაც უფრო მეტი მაყურებელი ყავს, უფრო მაღალია ყურებადობა ვთქვათ ნებისმიერ მაუწყებლის ტელევიზიის, იმ ნაწილში ჩვენ რეკლამას არ ვითხოვთ. ჩვენ ვითხოვთ ისევ იმ დასაშვებ სივრცეში, რომელიც გვაქვს ახლა დაშვებული, დროის გაზრდას და დროის დამატებას პირობითად იმ დროს, როდესაც ეს თქვა სხვა დანარჩენ დროს 3 წუთის რეკლამის უფლებას ვითხოვთ. და როგორც ვთქვი, ეს შეიძლება იყოს 3 წუთის, ალბათ 6-ის და 15. ის არის აი იმ კონკრეტულ სეგმენტში, იმ სპორტულ ღონისძიებებში, ფესტივალებში და ასე შემდეგ, იმ ნაწილში. დანარჩენ ოფ ტაიმში, ანუ ჩვენ მსმენელისთვის როგორ გასაგები იყოს, არა პრაიმ ტაიმში, არა ძირი, არა თავარ დროში, პირობითად მაუწყებლობისთვის თავარ დროში, დანარჩენ დროს 3 წუთს ვითხოვთ შროკე საათის განმავლობაში რეკლამის. ანუ რეალურად ჩვენ რო ვითხოვდით რამე განსაკუთრებულს, იმაზე მეც პირობითად ვიდრე აქვს კომერციულ მაუწყებლებს, მაშინ კომერციული მაუწყებლების პრეტენზია იქნებოდა გასაგები და მისაღების და ლეგიტიმურიც. თუმცა ისეთ რამეს ვითხოვთ, რითიც უბრალოდ ვერავინ ვერ დაამტკიცებს, რომ ჩვენთან მოიტანენ ამის შემდეგ რეკლამას და მათთან არ მიიტანენ. და აი მაგ 3 წუთის არა პრაიმ ტაიმში მოთხოვნის შემთხვევაში რა რეკლამის მოლოდინი გაქვთ რა ჩდება? იცით რა არის? როდესაც ჩვენ ვყიდით რაღაც განსაკუთრებით რო ავიღოთ პირობითად რო ავიღოთ სპორტული ღონისძიებები. და როდესაც ჩვენ ვყიდით ამ სპორტული ისეთ არის ტრანსლაცია. ზოგჯერ ისეთ არის, მაგრამ ამას თავი რო დავანებოთ. როდესაც ჩვენ ვყიდით მათზე რეკლამას, ჩვენ მათ რეკლამას განვათავსებთ ხოლმე ამ ტრანსლაციის დროს. და ამითი მომხიბლელობას კარგავს ჩვენი სპორტული პროდუქტი. მაშინ როდესაც ჩვენ შეგვიძლია მათ შევთავაზოთ, რომ სხვა დროსაც, როდესაც ეს ტრანსლაცია არ გადის ერთერთ შემთხვევაში, არის დღის დრო, დღის საათები, იმ დროსაც შეგვიძლია შევთავაზოთ და თქვათ ეს რეკლამა უფრო მაღალფასად გავყიდოთ და ეს მოგცემს შესაძლებლობას მაგალითად რო ავიღოთ, რომ ჩვენ ახლა ვასრულებთ ამ მომავალობას და სპორტულ ტრანსლაციებს ყიდულობთ და ჩვენს მომხმარებელს, რომელსაც სპორტი ძალიან აინტერესებს და სხვათა შორის ყველაზე მაღალი ყურებადობით გამოირჩევა სპორტული ტრანსლაციები ჩვენს ეთერში პირადად, ხო, ამაში ჩვენ დიდ ფულს ხარჯავთ. ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ შესაძლებლობა რომ ეს ფული მაინც ამოვიღოთ, რომელსაც გავცემ სპორტული ღონისძიებების ტრანსლაციების ლიცენზიების ყიდვისას მაგალითად. ხშირად ვერაკმაყო, ანუ ის გაყიდული რეკლამა არ მოაქვს ის თანხა, რომელსაც ჩვენ დებთ აი ამ ტრანსლაციების ლიცენზიის შესყიდვის დროს. გასაგებია. კარგი. როდესაც სპორტულ ტრანსლაციას, სპორტის სახეობათა ტრანსლაციებზე ტრანსლაციებში ხოლაპარაკი გამახსენდა ერთი რამ. სპორტულ სპორტში გუნდებს ხშირად აწერიათ ხოლმე სხვადასხვა კომპანიის, სხვადასხვა ორგანიზაციის, არამედ კომპანიის UNICEF-ი ეწერა ბარსელონას, სადაც ახლა ეს კომერციული ამბავი არ არის, ხო, UNICEF-ი. სახელები და ჩვენ გავდივართ სპონსორობის თემაზე. აქედან რომელიც შეიძლება ამ საკითხის საუბრისას წეში საჭიროებდეს განსხვავებას რეკლამასა და სპონსორობას შორის, შეიძლება გავამართოთ და ასევე სპონსორობის აღდგენას თუ დაბრუნებაზე საზოგადოებრივ მოწყობილში ვისაუბროთ. ის ნაწილი უბრალოდ ის რომ მოხსნათ, ის ნაწილი ტრანსლაციის ლიცენზიის შესყიდვასთან ერთად ვალდებულებად გვაქვს უბრალოდ, რომ აი მაგასთან დაკავშირებით ჩვენ ვერ ხეთ ის ჩვენთან არც მოდის ეს თანხა და ეს ის არ არის საზოგადოებრივ მოწყობილში ნაშოვნი რეკლამა და თან იქიდან არც არაფერს ვთქვათ, არანაირი ბენეფიტი საზოგადო მოწყობილს არ აქვს არაფერი. ის არის უბრალოდ ვალდებულება, როდესაც ჩვენ ლიცენზიას ყიდულობთ, ის რეკლამები რომელიც ლიცენზიის ნაწილია. ლიცენზიის ნაწილია, ასე რომ ვთქვი. რა შეიძლება ჩვენ სპონსორობას ეს ნაწილი ასევე ანუ შემოსავალი მაგას არ ახლავს. საზოგადოებრივი მოწყობილისთვის შემოსავალი არ ახლავს. იმაში გადახდილია. იმაში გადახდილია ფული იმისთვის, რომ ის ის იყოს. კი ბატონო, ის არის ვთქვათ მაგალითად იმ ტრანსლატორის იმის შემოსავალი. კი ბატონო, რომელიმე ლუდისთან რაღაც სასწრაფო. ჩვენ რასაც ვითხოვთ, ეს არის სპონსორობის დაბრუნება საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის, ისიც ასევე შეზღუდული მიმართულების გადაცემებისთვის. აქ არის გასართობი გადაცემები, აქ არის სპორტული ღონისძიებები, აქ არის ვთქვათ ღონისძიების ისეთი ტიპის პროდუქტი, როგორც არის დოკუმენტური
ფიქტურული ფილმების სერიალები და ასე შემდეგ. ანუ იქ სადაც ჩვენ არ გვაქვს ამის უფლება და რასაც თქვა არეგულირებს მათ შორის ევროპის მაუწყებელთა კავშირი და თქვა ევროპული ნორმები საზოგადოებრივი მაუწყებლობის შესახებ, მაგალითად საბავშვო კონტენტი, მაგალითად საინფორმაციო პროდუქცია და ასე შემდეგ, იმ ნაწილში არც ვითხოვთ და არც არის საერთოდ ამაზე ლაპარაკი, რომ იქ რამე ტიპის ან რეკლამა ან სპონსორობა არსებობდეს. სპონსორობის საშუალებით ეს არის პრინციპში ამას ეძახიან რეკლამის ახალ ფორმას, სპონსორობას. დიდწილად ის ბევრად არაფრით განსხვავდება, უბრალოდ ამ შემთხვევაში ეს კონკრეტული პროდუქტი, რომელიღაც პროდუქტი, რომელიც თქვათ სპონსორია, ეს უკვე აღარ ითვლება გადაცემის მიღმა პროდუქტად, ანუ აი სპონსორობის სასპონსორო რეკლამა აღარ ითვლება გადაცემის მიღმა პროდუქტად, როცა თქვათ პირობითად შეიძლება, რომ დღის გამოშვებას, საინფორმაციო გამოშვებას მოსდევდეს რეკლამა. ის არ ითვლება, რომ საინფორმაციო გამოშვების ნაწილია, მაგრამ თუ ის საინფორმაციო გამოშვების შიგნით ხდება რაღაცა, ვთქვათ, მასზე ლაპარაკი, ეს უკვე სპონსორობის ნაწილია. საინფორმაციო ამ შემთხვევაში ცუდი მაგალითია, ჩვენ არ ვიღებთ. შეუძლებელია, მოდით ვთქვათ, ეგ არ იქნება. თუმცა შეუძლებელია ჩვენს პირობებში, მაგალითად თვალავთ BBC-ს, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს მარტივად, BBC-ს აპლიკაცია აიღეთ, საინფორმაციო აპლიკაცია, გახსენით ნებისმიერი სტატია, რომელიც იქ არის და ნახავთ რეკლამას. სულე თავისუფლად რეკლამას არასპონსორობს, ანუ ჩვეულებრივ რეკლამას ჩადებულს. ანუ ეს ჩვენთან არის ესეთი რეგულაცია და ჩვენ ამ რეგულაციას ვეთანხმები და დიდწილად ევროპის სხვა მაუწყებლებიც ამ რეგულაციაში ეთანხმებიან და ეს რეგულაცია ყოველთვის მუშაობს. გამონაკლისები არსებობს, ეს დასახელებული გამონაკლისი ახსენეთ ჩვენ. კი ბატონო, ეს საცახება სპონსორობას და რეკლამას და ბოლოში რო არ დავსვა კითხვა როგორ ეკიდება ამას ის მხარე, ვის ხელშიც არის დაწყვეტილების მიღება, ეხლა დავსვამ და ჯობია ეგ დამოკიდებულება გამოიკვლიოთ თითოეულ საკითხთან ცალ-ცალკე, შეიძლება სხვადასხვა იყოს. მეუბნებიან, რომ სმენელია, მოდი მოუსმენთ თუ შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობათ. გამარჯობათ ხალხთან. გაქცევათ, მე რეგიონიდან გატოხებ. დიახ. კერძოდ ქუთაისიდან. მე პირადად დალიბერ ბარაბაძე ჟურნალისტი ვერცხებოდი პირველ ახსენებს საქართველოს რადიოში და ამას გადაცემას აფინანსებდა ქუთაისის მერია, მაგრამ შემდეგ კანონმდებლობაში მაუწყებლის შესახებ შევიდა ცვლილება იმ შესახებ, იმას დაკავშირებით, რომ აი როგორ გითხრათ, ექსკლუზივის უფლება მოეხსნაო მაუწყებელს, რადგანაც თუ დაუშვათ ქალაქის მერია იქნება წარმოებული სიტუაციაობა, შეიძლება გადაცემები სახელმწიფო პირველ არხზე და მან უნდა გამოაცხადოს კონკურსი და ყველამ უნდა მიიღოს ამ კონკურსში მონაწილეობა თავადაც საზოგადოებრივი მაუწყებელმა და ადრე ეს არ იყო საჭირო. პირდაპირ ხელშეკრულება ჩემთან ფორდებოდა, მე ვიქნებოდი სხვა დავუშვა და აი ამ კუთხით უკეთესობისკენ თუ შეიცვალა რაიმე მაინტერესებს, არა მარტო მე ქუთაისსაც აინტერესებს, ალბათ სხვასაც. ზუსტად რას გულისხმობთ, რომ დაგვიკონკრეტოთ, ანუ რა ტიპის ხელშეკრულებაზეა ლაპარაკი და მე ვთქვათ, მქონდა გადაცემები, ხო? დიახ, და სად მუშაობთ თქვენ? სად მუშაობთ თქვენ, ანუ რა? ადრე მუშაობდი, მანამ ქუთაისის საქალაქო რადიო იყო, ხაზის რადიოს უწოდებდნენ. ვიქ დიქტორი გახდი და პარალელურად კიდევ ჟურნალისტის ფუნქციას ვითავსებდი და შემდეგ ეს ქუთაისის საქალაქო რადიოს დაფინანსება შეუწყვიდა, შემაუწყებელი. ვინ აფინანსებდა ამას? საზოგადოებრივი მაუწყებელი. ასევე იყო რუსთავში მერე. რომელ წელს იყო ეს? ეს იყო 2000 წლამდე, 2000 წელს გაუქმდა სამწუხაროდ. 2000 წელს საზოგადოებრივი მაუწყებელი არც არსებობდა, მერე კიდე სახელმწიფო ტელევიზია აფინანსებდა. ეს რადიო დეპარტამენტი ქვია მაშინ. ხო. იმის მერე 5 წელი გავიდა და მერე გახდა კორპორაცია საზოგადოებრივი. მერე შემდეგ მე ვერცხებოდი გადაცემებში, პიკისაჩი ვთქვათ, კიდეშო. კარგი და ახლა თქვენი კითხვა რა არის? კითხვა იმაში არის, რომ აი ადგილობრივი თვითმართველობა აფინანსებდა ამ ჩემ გადაცემებს, პირდაპირ ხელშეკრულება ფონდებოდა ჩემთან. მაგრამ ეხლა ვერ აკეთებს, იმიტომ რომ უნდა გამოცხადდეს კონკურსი და კონკურსი კი ამ ჩართვებს ვინ გინაზღაურებდა თქვა ბატონო? ქუთაისის მერია ადგილობრივი სიმართლეა, მაგრამ ეხლა ვერ ახერხებს, იმიტომ რომ თან სხვა რადიოებთან თანაბარი. კარგი, თქვენი პრობლემა რა არის? ეხლა რო გითხრათ და ეხლა არა მაქვს ის ცნება აქტორებს გეტყოდით. აი, კითხავდით. აა, კი, თქვენ წუხილი რა არის მიმართული ჩვენი რესპონდენტისკენ? ეგ გითხარით და ბატონო, მე გავაგზავნებ საუბარს.
თქვენი შეკითხვა, თქვენი წუხილი მიმართული თქვენი რესპონდენტისგან რა არის მეთქი ეს ვეკითხე. მე მგონი გაითიშე. კარგი, ხო, გაითიშე, მაშინ ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი, იმიტომ რომ თუ თქვენ გაიგეთ რაუნდობა. ხო, მაიცით რა, უბრალოდ ხო, ცოტა რთულია ამ კითხვაზე საუბარი, იმიტომ რომ რაღაც სხვა სფეროს ეხება, მე მგონი თლიანად სხვა ტიპის რეგულაციებს, ამიტომ მე მგონი გავაგრძელოთ ჩვენ. ხო, კი ბატონო. Моди велопаракот კიდევ ერთ ჩემეზეთ ყველაზე მნიშვნელოვან რაღაც შეებებით შინაარსიც მე გავიგე. არა, კითხვა საპასუხო ხოქვა ხო დავშო კითხვა როგორ ეკიდებიან აი ამ სპონსორობაზე და რეკლამაზე შეთავაზები როგორ ეკიდებიან. ხო, პოლიტიკოსები ვინც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ისე რა, მოდი მე დავესწარი ბოლო ორ შეხვედრას რომელიც გამართა ერთი 17-ში და შემ მეორე გუშინ. აა სამუშაო ჯგუფის შიგნით. ძირითადად იქ იმ შეხვედრებზე ყოველ შემთხვევაში ასაც მე დავესწარი პოლიტიკოსების შეფასებები არ ყოფილა. ანუ ეს იყო სამუშაო ჯგუფის შეხვედრა იურიდიულ კომიტეტთან, პარლამენტში იურიდიულ კომიტეტთან, რომელზეც იყო წარმოდგენილი იურიდიული კომიტეტის მიერ თვითონ კანონპროექტი, ანუ შესატანი ცვლილებები. ამას ესწრებოდნენ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი და უკვე ხვალ თითქოს იურიდიული კომიტეტი აპირებს, რომ დაარეგისტრიროს კანონი, ამის ინიცირება მოახდინოს, განხილვები ჯერ არ ვიცით როდის დაიწყება, შესაბამისად პოლიტიკოსთა შეფასებები ამ წუთის მონაცემებით ჩემთვის აი იმ სივრციდან უცნობია. შემდეგ როცა ეს განვითარდება, ანუ თქვათ განხილვების სივრციდან გულისხმობ, ხო თქვათ სატელევიზიო ეთერში, თქვათ რადიო ეთერში ან სადმე სხვაგან ვინ როგორ პოზიცირებს ეს ძალკე საკითხია, მაგრამ აი განხილვების სივრცეში პოლიტიკოსების შეფასებები არ ვიცი. ვიცი თქვათ პირობითად არასამთავრობო ორგანიზაციების დამოკიდებულებები, რომელიც რიგ შემთხვევებში გარკვეული მიმართულებით არის კრიტიკული და მათ შორის თქვათ მაგალითად კომერციული მაუწყებლების რიგი წარმომადგენლების შეფასებები, რომ მათ არ უნდათ რომ თქვა სარეკლამო ბაზარზე საზოგადოებრივ მაუწყებელი როგორც მე თქვი როგორც შენ თქვი დაბრუნდეს მაგალითად. კარგი, კიდევ არის მსმენელი, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო დავით. სალამი. ეს როგორც ფეს თომას რომელიც როგორც სამგეთ არის ბორდის წარმომადგენელი. არა, არა, ბორდის წარმომადგენელი არ არის. ბორდი სხვა რამეა. ბატონ გიორგი არის მიმდინარე და ახალი ამბების დირექტორი საზოგადოებრივ მაუწყებელში. მაგრამ ეს არის მენეჯმენტის წარმომადგენელი და არა ბორდის. ეს მე მინდა ესე ერთი ერთობლივი კითხვა დავსვა, თამცი თქვენს кайხანია მუშაობთ. მაინტერესებს ჩვენი ორიენტაციიდან გამომდინარე, როდესაც რადიო თავისუფლებამ დაიწყო ერთდროს გადაცემების გაკეთება საზოგადოებრივ მაუწყებლობაში და ამასთან დაკავშირებით იძახდნენ, რომ იხდიდა $20,000. მერე შეიცვალა ეს პროექტი ტელევიზიაში შევიდა. ეხლა ამ პროექტის მოხსნა რასთანაა დაკავშირებული რადიო თავისუფლება ამას თავი უფასო იყენებს თუ ანალოგიურ დაფინანსება, მაგრამ ხელისუფლებას არ სჭირდება ეს ღირებულებები, იმიტომ რომ როგორც თქვენ ჩვენ უკვე მივდივართ უფრო ევრაზიული კავშირისკენ, ვიდრე ევროკავშირისკენ და დემოკრატიული ამერიკულ ევროპული სახელმწიფოებისკენ. აი უარი ამიხსენით რასთან დაკავშირებით ეთქვა მინდა სტაბლიაშვილის გადაცემებს, რომელიც არის ისევე ვექტორები. საფრანგეთის პროპაგანდა იყო ჩვენთვის საკავშირისეული, მაგრამ ეხლა საით მივდივართ. სააკაშვილი აპერდა გვინდა სინგაპური. გასაგებია, გასაგებია თქვენი კითხვა, კი ბატონო. ისეთ მივდივართ, ვერ გავიგე ჩვენ. გასაგებია. გასაგებია შეკითხვა მოლოდო. კარგი. თქვენ იყავით იმ ადამიანთა წრეში, ვისაც ოფიციალურად ევალებოდა გაწყვეტილების მიღება საკონკურსო გაწყვეტილების გულისხმობა. საკონკურსო წევრი არ ვარ. ამიტომ ვეფერს გეტყვით კონკურსთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ ამ კითხოზე კი შემიძლია მოკლედ გავცე პასუხი. ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ არამხოლოდ რადიო თავისუფლების გადაცემები, არამედ 17 ივლისს საზოგადოებრივ მაუწყებელში იხურება აბსოლუტურად ყველა გადაცემა, ყოველ შემთხვევაში სატელევიზიო მიმართულებით ეს ასე გადაწყვეტილი. რადიოსთან დაკავშირებით ცოტა სხვა ამბავია და შემდეგ ხდება რადიოს საკითხების. აი, მოასწრო დღეს ერთი ორი ისე მაგაზე თქვა. ხო, ანუ რადიოს საკითხების განხილვა ახლა მიმდინარეობს, ამიტომ 17 ივლისი პირობითად რადიოს გადაცემებთან დაკავშირებით ესე არ არის აქტუალური, მაგრამ სატელევიზიო მიმართულებით ეს 9-ია, 100-ია. გამოცხადებულიყო კონკურსი, რომელიც არ ეხებოდა საზოგადოებრივ პოლიტიკურ მიმართულებას, ეხებოდა სხვა დანარჩენ ყველა მიმართულებას. კონკურსი დღეს დასრულდა, მართალი გითხრა არც კი ვიცი, თქვა შედეგები როგორია აქ მოსვლამდე, თითქოს რამდენიმე წუთით ადრე იყო ამაზე ლაპარაკი, შეკრება და საბოლოო შედეგების დაფიქსირება, ანუ ამ კონკურსის შედეგებთან დაკავშირებით გულისხმობ.
ეს იქით ანუ მეორე ბლოკის გადაცემებს ეხება ამ შემთხვევაში და ანუ ეს არ არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს არ არის რადიო თავისუფლების გადაცემებზე მხოლოდ და მით უმეტეს ჩვენ უბრალოდ გაუგზავნეთ რადიო თავისუფლებას შეტყობინება იმის შესახებ რომ კონტრაქტების გაზდისვა და ამ გადაცემების კონტრაქტების გაზდისვა და ამ ფორმით პროდუქტის გაგრძელებას არ უგეგმოთ. ეს ნიშნავდა იმას რომ ჩვენ მზადვართ რადიო თავისუფლებასთან ვისაუბროთ შემდგომ თანამშრომლობაზე. როგორ გაგრძელდება? ეს არაო? არა, ჯერჯერობით არ ყოფილა კომუნიკაცია იქიდან. ჩვენი წერილი გაგზავნილია თუ იქნება იქიდან კომუნიკაცია და მზაობა რომ განვიხილოთ რაღაცა ფორმატები და რაღაც ფორმები. პირველი ადამიანი ხართ, ვისგანაც ეგმესმის. არა, არა, მინდა გითხრათ გენერალურ დირექტორის ინტერვიუ არსებობს და ჩვენს ვებზე ძდებს, სხვაგანაც იყო ეს მერე გადატანილი, იქ ამაზე საუბარია. იმიტომ რომ საზოგადოებას ეს შეთავაზეს როგორც გაწყვეტა ურთიერთობების. გაწყვეტა ციტყვაც არ წერია იქ. თავდება კონტრაქტი. ანუ ჩვენს წერილში წერია რომ მისი კონტრაქტები გრძელდება. ანუ მისი მათი კონტრაქტები სრულდება. 10 ივლისამდე იყო ორივე კონტრაქტი დადებული. კაი. აა, გასაგებია. მოდი ხა დაუბრუნდეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის სტრაფას როგორ აქვს შეიცვალოს კანონი ამის შესახებ, ან შეიცვალოს ზოგად კანონმდებლობაში საკითხები, რომელიც მაუწყებელს აბრკოლებს მისი აზრით ცალკეულ პრობლემათა უკეთ მოგვარებაში. აა, ერთი ეს არის მოდი წავიკითხავ, თუმცა ცოტა მძიმე იურიდიული ენით არის დაწერილი, მაგრამ მაინც წავიკითხავ. მოგეთ, არსებული რედაქცია ამბობს, რომ ეთერის არანაკლებ 25% საზოგადოებრივი მაუწყებლობა უნდა დაუთმოს დამოუკიდებელი კერძო სამართლის იურიდიული პირების მიერ მომზადებულ პროგრამებს, რომელთა შესყიდვა განხორციელდება სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონითა და ანკარაში დადგენილი წესით. შეთავაზებული რედაქცია ამბობს რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის პროდუქციის ეთერის არანაკლებ 25%-ისა საზოგადოებრივი მაუწყებლობა ეთერის არანაკლებ 25%-ისა უნდა დაუთმოს ეთერის არა პროდუქციის, ანუ ეს წორდება პროდუქციის, აა პროდუქციის არანაკლებ, ხო, ხო, მართალია. აა, ხო, პროდუქციის არანაკლებ 25%-ისა დაუთმოს დამოუკიდებელი კერძო სამართლის იურიდიული პირების მიერ მომზადებულ პროგრამებს, რომელთა შესყიდვა განხორციელდება სახელმწიფო შესყიდვების შესახებ. რომელთა შესყიდვაზეც არ ვრცელდება სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონში. ეს ამ დროს აქ მეც გამეკვირდა, იმიტომ რომ შეთავაზებული რედაქცია და არსებული რედაქცია ერთმანეთს გავს და რა იყო ეს შეცდომითან დაბეჭდი. ხო, ანუ ეს მუხლი და არის კიდევ ერთი მუხლი, რომელიც იურიდიული ჟარგონია წამგებიან რადიოსთვის, მოდი თქვენ გამარდეთ, ხო? კარგი. არსებობს დადგენილი წესი და ეგ საერთოა ყველა საბიუჯეტო ორგანიზაციისათვის, როგორც ვიცით, რომელიც აპირებს რაღაცა შეისყიდოს, მომსახურება იქნება თუ პროდუქტი და საზოგადოებრივი მაუწყებელი ცდილობს რომ რაღაცა ნაწილში, ხო, ეს წესი მას არ ეხებოდეს, მას რა ეხებოდეს? მოდით ასე ვთქვათ, ეს მუხლი, რომელიც ახლა თქვენ კონკრეტული შინაარსი და მაგალითები დავტვირთოთ, რომ ეს მუხლი, რომელიც ახლა თქვენ წაიკითხეთ, ორ ნაწილს გულისხმობს. ერთი ნაწილი ეხება პროდუქტს, ანუ ვთქვათ, ეთერის საზოგადოებრივი მაუწყებლის პროდუქციის პროცენტებს, რამდენი უნდა იყოს შიგნით წარმოებული, რამდენი გარეთ. ანუ პირველი ნაწილი, რაც ამის იყო, რომ პროდუქციის 25%, აქამდე იყო, რომ ეთერი ეთერის, ხოლო მაგრამ ეთერი გულისხმობს მხოლოდ ტელევიზიას და რადიოს და საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს ასე ვებ პლატფორმა, იქ ეთერს ვერ გამოვიყენებთ, ანუ ეთერს ვერ დავთვლით, ასე რომ ვთქვათ. შესაბამისად ჩვენ თქვით რომ მოდი პროდუქცია იყოს აქ ჩაწერილი, იმიტომ რომ ვებიც გულისხმობდეს, ვებიც იყოს ნაგულისხმები ამ 25%-ში გარენ ნაწარმოების. ეხა მეორე ნაწილი რომელიც არის სხვა მუხსაც გულისხმობს, რასაც საუბარია რომ აი ამ ტიპის პროდუქტი როგორიც არის, თქვათ, ფილმები, თქვათ, გადაცემები, ანუ მოდი ესე დავარქოთ, კრეატიული პროდუქცია. არა ტექნიკური პროდუქტი, იმიტომ რომ ტექნიკურ ნაწილში მაგალითად კომპიუტერებს და თქვათ კამერებს, რომ კამერების შესყიდვაზე რომ მიდის საქმე, ჩვენ გვირჩევნია ტენდერი შევისყიდოთ, იმიტომ რომ უფრო დაბალი ფასი იგებს ამ შემთხვევაში და თქვათ ერთი და იგივე მონაცემების კამერა, რომ ჩვენ ვიტყვით, რომ ამ მონაცემების კამერა გვინდა და შესაბამისად რომელიც უფრო დაბალ ფასად მოიტანს, იმას ვიყიდით. მაგრამ აქ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ როცა ჩვენ ვიტყვით, რომ საბავშვო გადაცემა გვინდა რაღაც მაგალითად, რომელიც უფრო დაბალი ფასის იქნება, იმან არ უნდა მოიგოს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ გადაცემა ხარისხით უნდა შეფასდეს და უნდა შეფასდეს იმით, თქვათ, რამდენად უფრო ფართო აუდიტორიაზე გათვლილი, რამდენად უფრო მეტი ადამიანის ინტერესს დააკმაყოფილებს ის, რამდენად კარგად არის შინაარსობრივად შესრულებული. შინაარსობრივ ხარეს განსაზღვრავს კომპეტენცია იმ ადამიანებს, რომელიც ამას შეასრულებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ
პირველი რიგისა, პირველი ხარისხის ამოცანა, რომელიც გადაცემის შეფასებისას არის, ეს არის სხვა მისი კონტენტთან დაკავშირებული კრიტერიუმები და არა ფასი. მაგრამ ტენდერი, რომლითაც წესით უნდა შეისყიდო გარე სტუდიის მიერ ნაწარმოები პროდუქტი, ანუ აი აქ როგორც წერი, იურიდიული აყენის ფასი. პირველ ადგილზე აყენის ფასი. და ჩვენ მოდი ესე დავსვათ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოდი არ შევისყიდოთ არაფერი, ხო, ყველაფერი შიგნით ვაწარმოოთ და აქედან გამომდინარე ეს პრობლემა არ გვექნება. მაგრამ მე დგება პირობითად იმას თავი დავანებოთ, რომ დგება ვთქვათ მაგალითად კადრების სიმრავლის საკითხი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს დაუსრულებელი რაღაცა დავა და ასე შემდეგ, ვისი გადაცემა ჯობია, როგორ დავხუროთ მე ეს გადაცემები და არ დავხურო და ასე შემდეგ. ამას თავი დავანებოთ, მაგრამ გვაქვს ვალდებულება 25%-ის პროდუქციის. ეს 25% არ გულისხმობს იმას, რომ ვიღაცები, რომლებიც გარეთ არიან, შიგნით შემოიყვანოთ და მათ ვაწარმოებინოთ ეს პროდუქტი, ხო? ეს გულისხმობს, რომ ისინი იურიდიული პირები არიან გარეთ. და ეს ესეთებათ უნდა დაარჩეთ ერთმანეთთან კონკურენტებს თუ ჩვენ ვამბობთ, რომ კონკურსის წესით შევარჩიოთ ეს პროდუქტები. და თუ პირობითად ფასმა გამოიმარჯოს მას შემდეგ, რაც ჩვენ ვიტყვით, რომ ერთი და იგივე ხარისხის 3 ან 2 პროდუქტი მოვიდა და მოდი ახლა რომელიც უფრო იაფია, ის შემოვიტანოთ, იმიტომ რომ ნაკლები დავხარჯოთ. მზა პროდუქტი თუ პროექტი? დამზადებაზეა ლაპარაკი. ანუ პილოტი დამზადებაში ფული ხო დაიხარჯა მაგაში იმპულსი დაანაზღაურებს. უყურეთ როგორი სიტუაცია. ეს ეხლა რა ხდება? აი მაგალითად როგორ ჩვენი ეხლანდელი კონკურსი, ხო? ეს ადამიანები მოდიან ეხლანდელ კონკურსთან დაკავშირებით, რო ალბათ ანალოგია რო გამოვიყენოთ. ეს ადამიანები აგზავნიან საპროექტო წინადადებას. ჩვენ განვიხილავთ ამ სამპროექტო წინადადებას. თუ საპროექტო წინადადება აკმაყოფილებს ჩვენს მოთხოვნებს, შემდეგ ისინი გადადიან შემდეგ ეტაპზე და მთელი პროექტირება ხდება ამ ყველაფრის. მესამე ეტაპზე ისინი იღებენ პილოტს. და შემდეგ პილოტით თუ მოწონებული იქნათ, ამ პილოტის გადაღებას ჩვენ ვეხმარებით მათ. თუ ისინი გარე წარმატებული სტუდიებიდან ჩვენ დახმარება პილოტის გადაღებაში აღარ ჭირდებათ. თუ ეს ყველაფერი, ანუ მათ პილოტიანად ჩვენამდე მოსულია, კონკურსი გავლილია და ჩვენ ეს მოგვეწონა, შემდეგ უკვე ფასი გადაწყვეტს, რომელი პილოტი, რომელი პროდუქტი შევისყიდოთ. იმიტომ რომ ვთქვათ ერთნაირი პილოტი, როგორც წეგავთ, თვით ერთნაირი პროდუქტების შემთხვევაში ვიტყვით, რომ აი ეს უფრო დაბალი ფასი ხის და მოდი ეს ვიყიდოთ. ხო, მაგრამ თავდაპირველად მოდი მაგას მე ვიტყვი რა, თუ კი მე თუ მაგხას გავყვებით, შეიძლება ეს არ იყოს თანაბარედორის პროდუქცია, იყოს რაღაცა უფრო იაფი და მოადროს ნაკლებ ხარისხიანი და მეორე იყოს თვალსაჩინოდ მეტად ხარისხიანი და მოადროს უფრო ძვირიც. შენ გინდა ეს ძვირი პროდუქტი? კარგი გინდა რა, შენ მოწყებლისთვის და ვერ ყიდულობ როგორც გარე სტუდიისგან. შენ შეიძლება ეს ფორმა იმ და არღვიო, თქვა უთხრა იმ ადამიანებს, მოდი გახდით ჩემი თანამშრომლები და მოდი ვიმუშაოთ ერთად და გავაკეთოთ ეს კარგი პროდუქტი, მაგრამ ეს არ იქნება გარე წარმოებლის მიერ, ა ვერაფრით ვერ ჩაჯდება ამ 25%-ში, მეორე ვალდებულებას ვერაფრით ვერ შევასრულებ. ხო, მაგრამ როგორ გინდა ახლა სახელმწიფოს დააშვებინო ჩვენ აი ამაში ერთ ორგანიზაციას? ჩვენ არ გვისაუბრია აი ამ კონკრეტულ ერთ კონკრეტულ საკითხზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ევროპის მაუწყებელთა კავშირის რეკომენდაციები იმ ინიციატივებთან დაკავშირებით, რომელი ინიციატივებითაც ჩვენ წავდექით პარლამენტთან. აი ამ საკანონმდებლო ინიციატივებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ხო? ევროპის მაუწყებელთა კავშირი ჩვენ გვიგზავნის რეკომენდაციას, სადაც პირდაპირ წერია, რომ თითქმის ყველა მაუწყებელი ევროპაში, თითქმის ყველა მაუწყებელი გათავისუფლებულია მსგავსი რეგულაციებისგან, ზუსტად იმიტომ, რომ აი ამგვარი პროდუქტის შესყიდვა აი ამ ფორმით არ შეუძლებელია. და მოყვანილია მათ შორის ევროკავშირის დირექტივა, რომელიც ათავისუფლებს აი ამ წარმოებლებს ამ ტიპის რეგულაციებს. ეს არის რეკომენდაცია რა საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის, არამედ სახელმწიფოს თუ პარლამენტისთვის, ხო? რა თქმა უნდა. ანუ ეს გულისხმობს, რომ აი პირდაპირ წერია, რომ არის აგერ დირექტივა მეათე მუხლი, აი შესყიდვების შესახებ, ევროკავშირის დირექტივა მეათე მუხლია შესყიდვების შესახებ, სადაც პირდაპირ წერია, რომ მედია პროდუქტი, ტელერადიო პროდუქცია და ასე შემდეგ გათავისუფლებულია იმ ტიპის რეგულაციებისგან, რომელსაც ექვემდებარება ყველა სხვა ტიპის შესყიდვა. ეგეც ეს საკითხიც განახლეთ მხოლოდ იურიდიულ კომიტეტთან სამუშაო შეხვედრის პირობებში და ასევე გაზღუდვების მიმღებთა პოზიციები ჯერ ცნობილია. ჯერჯერობით ჩვენ ცნობილია, ჩემთვის არ არის ყოველ შემთხვევაში ცნობილი, თქვა შეიძლება იურიდიულ საკითხთა კომიტეტს, თქვა იმ სამუშაო ჯგუფს, ვინმესთან ქონდა ამაზე შეხება. ანუ საბოლოო ჯამში ის პოლიტიკოსია. კი, ის იქ იყო, დიახ, და თქვა იურიდიულ საკითხთა კომიტეტი აი ამ პროექტით, ამ პროექტის ინიციირებას. ეს რომელია? აი ეს არის ცვლილებების პროექტი. ამ პროექტით ინიციირებას აპირებს. ანუ უშვებს ამას, რაც უნდა იყოს. ის პრინციპში გამოდის, რომ ის ამას ეთანხმება. გიორგი, ერთი რამ ნახე კიდე, უბრალოდ ეს
მათ მე ვნახე და ახლა წავკითხავ, არ არის ჩამოყალიბებული როგორც ალტერნატიული მუხლი კანონისა, ჩამოყალიბებული როგორც იდეა. ცოტა არის, წავკითხავ ნელა საიმისთვის რომ მათ კარგად აღიქვას. 2013 წლის 12 ივლისს მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელებული ცვლილებების შედეგად კანონში შევიდა ახალი 671 მუხლი. მაუწყებლის დაფინანსების დაუშვებლობა. კანონის აღნიშნული დებულებით სრულად აიკრძალა ადმინისტრაციული ორგანოს მიერ მაუწყებლის პროგრამების მომზადების ან და ეთერში გადაცემის პირდაპირი ანირები დაფინანსება ან თანადაფინანსება. შესაბამისად ყველა ეს ორგანიზაცია, რომელიც ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან ან და რომლის დაფუძნებაში მონაწილეობს სახელმწიფო, ავტომატურად უარყოფილია, როგორც საგამანათლებლო შემეცნებით კულტურულ ან სპორტულ დარგებში ერთობლივი პროექტების მხარეთ მონაწილედ. ერთ-ერთი ცვლილების პროექტი ითვალისწინებს ამგვარი თანამშრომლობის დაშვებას, რაც არაერთი საინტერესო ერთობლივი პროექტის მაუწყებლის ეთერში გამოჩენის პერსპექტივას ხსნის. ეხლა მე რას ვხედავ ამ კითხვით? მოდი, ის ად არის, ესე მუხლი შეგიძლია მითხრიმ თუ მუხლი? ეს არ არის ცვლილების ამ კანონ პროექტის ცვლილებაში? არა, მე ხოთქვი რომ ეს არ არის მუხლი. ეს არ არის მუხლი, ეს არის ჩვენი მაუწყებლის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ პუბლიკაციაში ერთი მონაკვეთი. ვინ ამბობს ამას, შეიძლება მითხრა, ანუ ვის ეყრნობა? ამას ხელს არავინ არ აწერს, მაგრამ ნუ აი შემიძლია გაჩვენოთ. არა, მე მაგერალის ვინ ამბობს, ვინ არის წყარო ამის და მოთხოვნის? წერია წყარო. არ წერია წყარო ვინ არის, მაგრამ ნუ მოუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილების პროექტი, ესე ქვია პუბლიკაციას და გამოქვეყნებულია ჩვენი სახელით. აქ ძალიან ნიული დასანახია, ვინც უახლეს ქართული ჟურნალისტიკის ისტორია იცის, გარკვეული რისკები, ხო? როგორც კი სახელმწიფო, სახელმწიფო სტრუქტურები შემოდიან დაფინანსებით გარკვეული პროგრამების, ნუ იქ უკვე მოდი პირდაპირ ვთქვა, ეს არ კორუფცია რა. ეს ჟურნალისტების კორუმპირების მაღალი ალბათობა. დავით, ნამდვილად არ ვიცი რა ინიციატივაზე ლაპარაკობ. ამ კანონ პროექტში ესეთი მსგავსი არაფერი არ წერია? წერია. ხო. მეც ხოთქვი რომ მუხლი არ არის, მუხლი ვერ ნახე, მაგრამ აქ არაფერი არ წერია, შეიძლება ვინმეს მოსაზრებაა, რომელზეც ახლა მე ნამდვილად ვერ მიხჭელებ. ნამდვილად ვერ მიხჭელებ თუ ვინმეს მოსაზრებაა. მოულოდნელი იყო რაც წავკითხეთ. არა, მოულოდნელი არ ვიცი, არ მსმენია უბრალოდ. ხა ელდა მეცად ვერ გეტყვით, მაგრამ არ ვიცი, უბრალოდ ნამდვილად არ ვიცი. თუ გვაინტერესებს შეგვიძლია მოვიკითხო, გავარკვიო რაზე, რატომ არის საუბარი ასე შემდეგ. თვითონ კაი დავანებოთ თავის საზოგადოებრივ მოწყობილს და კონკრეტულ განხორციელებას ან განხორციელებას ამ იდეის, ვილაპარაკოთ მასზე როგორც იდეაზე. მიგაჩნიათ რომ სწორი იდეა? ვერ გეტყვი ახლა ვერაფერს, მე საერთოდ ფიქრი მიყვარს, ამიტომ თუ არ ვიფიქრე რაზე ლაპარაკი, მაგრამ ვერაფერს ვერ გეტყვი. ძალიან გამიჭირდება ამის პასუხი. მე ცოტა წავკითხე და მაფიქრა, გამოგიტყვი, იმიტომ რომ ვიცი. აი შენ რადრე წაიკითხე და მე რომ წამიკითხე და ისე მომსულიყავი, ვიფიქრებდი და პრობლემას ხდებოდი, მაშინ წავკითხე ზუსტად, ხო? და ძალიან მეუცნაურა, იმიტომ რომ რა ვიცი, ახლა მოდი სახელმწიფო გაძლევს ფულს და ბუნებრივია, როცა მოდი. არა, ცხადია, ჩვენ უბრალოდ თავის ფულს გამოდის, აქ არ მაქვს უფლება გითხრა რაღაცეები, ზუსტად ვიცი, ისეთ რაღაცეებზე გვაქვს ნათქვამი უფლება უარი ზუსტად იქიდან გამომდინარე, სახელმწიფოსთან კომუნიკაცია არ გამოსულიყო რა, თუნდაც ირიბად და იმის გვერდზე, რაც ზუსტად ვიცი. უბრალოდ ახლა კონკრეტიკისგან თავ შევიკავებ, რომელზეც ზუსტად, ანუ რომელზეც დარწმუნებული ვარ, ბევრი ვინმე არიტყო და უარს ამ ორგანიზაციაში რო ყოფილიყო ჩვენს მაგივრად. კარგი, ან თქვენს ადგილას. მოდი მაშინ შევეხოთ ცოტა დრო გრჩება და რამდენიმე წიანება კიდე განვიხილოთ. საქმე ხება საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს ბორცეძახი, მაგრამ საბჭო ქვია რა, სამეურვეო საბჭოს უფლებამოსილებათა კორექციას. მე ვთქვი რომ ეს არის მაინც ამ შეკვეცა, ჩამოჭრა, უბრალოდ არის კორექცია და არის სფერო, სადაც მას რაღაცა ერთმევა საშუალება ერთპიროვნული გადამწყვეტი იყოს გარკვეული საკითხებისა. მოდი ეს საკითხები და დასაბუთება შეთავაზებული ალტერნატიული წიანებისა თქვენ წარმოადგენთ. აქაც დავიწყებ ევროპის მაუწყებელთა კავშირის რეკომენდაციით საუბარს. ანუ პრინციპში აი ეს ყველა საკითხი რეკლამის ნაწილში საკმაოდ კარგი რეკომენდაცია გვაქვს ევროპის მაუწყებელთა კავშირით. იმ ნაწილში ამაზე არ ვისაუბრია, მაგრამ შემიძლია მოგცეთ, შეგვიძლია თუ გინდა დაუბრუნდეთ მერე და კიდე ვისაუბროთ ისინი რაც გვეუბნებიან ამ ნაწილში, რომ პირობითად ევროპის მაუწყებელთა კავშირი ამ ხარვეზის გამოსწორებას, რაც ახლა ჩვენ საუბრობთ, თქვა სამეურვეო საბჭოსა და გენერალურ დირექტორს შორის ურთიერთობების ნაწილში ხარვეზის გამოსწორებას, უკვე დიდი ხანია ხარს უჭერენ. და ეს რეკომენდაცია მათი მხრიდან დიდი ხანია არსებობს, რომ ეს დაკორექტირდეს. საუბარია ორ საკითხზე, ორ ძირითად საკითხზე.
ორი მუხლი ესეთ რამეს ამბობს სამეურვეო საბჭოსთან დაკავშირებით. სამეურვეო საბჭო გენერალურ დირექტორის წარდგინებით ამტკიცებს საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტს და შეაქვს ცვლილებები. შემდეგ ეს გრძელდება, რომ მას საკუთარი ინიციატივით შეუძლია შეცვალოს ბიუჯეტი. ანუ გენერალურ დირექტორთან ყოველგვარი კომუნიკაციის გარეშე. ეს ერთი ნაწილი და მეორე ნაწილი ასევე ამბობს, რომ გენერალურ დირექტორის წარდგინებით სამეურვეო საბჭოს შეუძლია სრულად შეუძლია რომ შეცვალოს. იქ არ არის დაკონკრეტებული ნებისმიერ ცვლილების შეტანა შეუძლია. და მეორე ნაწილი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, ეს არის, რომ გენერალურ დირექტორის წარდგინებით სრული შემადგენლობის 2/6-ით, აქ უკვე დაკონკრეტებულია რამდენმა უნდა მიიღოს მონაწილეობა, ცვლის და ამტკიცებს საზოგადოებრივ მაუწყებლის დებულებას. ანუ განსაზღვრავს სტრუქტურას, თქვათ, ფუნქციებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქაც შემდეგ წერია, რომ საკუთარი ინიციატივით შეუძლია ცვლილება შეიტანოს ამ სტრუქტურაში, ამ დებულებაში. წარმოდგენილ ინიციატივაში ეს ორივე ფუნქცია საზოგადოებრივ სამეურვეო საბჭოს ცალმხრივ უფლებათა ჩამონათვალიდან ამოღებულია. ანუ პირობითად რა ვიხოთ, პირველ შემთხვევაში ბიუჯეტს ის გენერალურ დირექტორის გარეშე ვერ შეცვლის. და მეორე შემთხვევაში დებულებაში შეუძლია შეიტანოს ცვლილებები გარდა იმ შემთხვევებისა, თუ ეს ცვლილება არ ეხება სტრუქტურულ გადანაწილებას, თქვა და სტრუქტურის ცვლილებას და ასე შემდეგ. ანუ სხვა ნაწილს შეცვლის, მაგრამ სტრუქტურას ვეღარ შეცვლის გენერალურ დირექტორის თანხმობის გარეშე. ეს რა პრობლემებს ქმნის პირობითად რა ვიხოთ, აი მაგალითად რა ვიხოთ. ეს ყოველდღიურ ოპერაციულ ნაწილში ეს ნიშნავს, რომ სამეურვეო საბჭო შეუძლია ჩაერიოს მარტივად. მაგალითად რა ვიღოთ, მას შეუძლია ნებისმიერ დროს, თქვა, გააუქმოს ნებისმიერი გადაცემა. კონკრეტულად გადაცემაზე არ იტყვის არაფერს, რომ ეს დასახური ან გასაუქმებელი ან რაღაც ასე, მაგრამ გააუქმებს მის ბიუჯეტს. ან შეცვლის ბიუჯეტში რაღაც ისეც, რის გამოც ეს გადაცემა ვეღარ იარსებს, ან რაღაც ის პროდუქტი ვეღარ განხორციელდება. ან უფლებით არასოდეს უსარგებლოა. არ უსარგებლოა, მაგრამ აქვს ამის უფლება. 12 წელი არსებობს და ხო, თუმცა ჩეხოვისო, არა, 12 წელი ეს უფლება 2013-დან აქვს. ახო, კარგი. შესაბამისად 2013-ში შევიდა ეს ცვლილება და შესაბამისად როდის ისარგებლებს არავინ არ იცის, ეს ხო თოფი რომელიც კიდია კედელზე, ოდესღაც გაისვრის ამბავია, რომ მოკლედ როდის გამოიყენებს. მეორეს მხრივ თქვათ გენერალურ დირექტორის რომელიმე საკადრო გადაწყვეტილება თუ არ მოეწონება სამეურვეო საბჭოს, შეუძლია გააუქმოს სტრუქტურული ერთეული და ამ ფორმით ჩაერიოს თქვა გენერალურ დირექტორის უფლებებში და შეზღუდოს მისი. ხომ შეიძლება დაინახო, ხომ შეიძლება დაინახო. მე წმინდა თეორიულად ვაპარაკობ, აი ძალაუფლების და გენერალურ დირექტორის ვინც გინდა იყოს ის დამაბალანსებელი. მოდი ესე შევხედოთ. აქ საზოგადოებრივი ხო ჩვენ წარმოადგენს საზოგადოებრივი მოწყობილში და მისი თვალია, მისი ხელია. ჩვენ ხო ვაპარაკობთ იმაზე, რომ თუ გენერალურ დირექტორი რამეს არასწორს აკეთებს, მას შეუძლია მარტივად გადააყენოს გენერალურ დირექტორი. ან თქვას, რომ ის ბიუჯეტი არასწორად სად გადაყენების კორუმი და სად ეგეთი განაცხადების მიღების. ნაკლები კორუმი სჭირდება გენერალურ დირექტორის გადაყენებას ვიდრე სტრუქტურული ერთეულის ცვლილებას. მართლა? დიახ. თუ ზუსტად მახსოვს, თუ არა და იგივე სჭირდება. 2/3 ნიშნავს 6 ხმა. ანუ სტრუქტურის ცვლილებას სჭირდება 6 ხმა. შესაბამისად იგივეა დაახლოებით თუ არ ვწდები გენერალურ დირექტორის გადაყენების ნაწილთან დაკავშირებით. გააგავწავთ. შესაბამისად აქ არის ლაპარაკი ის, რომ გენერალურ დირექტორმა დილით არ გაიღვიძოს და არ ნახოს, რომ რომელიმე გადაცემა აღარ არსებობს, იმიტომ რომ გააუქმეს მისი ბიუჯეტი, ან და რომელიმე მისი თანამშრომელი აღარ მუშაობს სამსახურში, იმიტომ რომ ხელფასს აღარ აძლევენ, ან და ვთქვათ, უბრალოდ ის სტრუქტურული ერთეული გააუქმებულია. შესაბამისად ეს კორექტირდება. აქ პრობლემა იმაში მდგომარეობდა, რომ სამეთვალყურეო საბჭოს ტექნიკურ პრობლემას გავს, ტექნიკურ ზუსტობას გავს. ხადია და უნდა შესწორდეს უბრალოდ. აქ პრობლემა იმაში მდგომარეობდა და ამას ამბობს ევროპის მაუწყებელთა საბჭოც, რომ სამეთვალყურეო ორგანოს აქვს აღმასრულებელი ორგანოს ფუნქციები ამ შემთხვევაში შეთავსებული. მეტი არაფერი და ამის გაკორექტირება ხდება. გასაგებია. კარგი, ჩვენ გადაცემის დრო მიუახლოვდა დასასრულს, პიკი საათი ამით იწურება. ჩვენ ის თუ მარი იყო გიორგი გვიმრაძე. საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმდინარე და ახალი ამბების დირექტორი, პროდიუსერი ნინო რამიშვილი, ხმის რეჟისორი თამარ ჯანაიაშვილი. დავით ბაიჭაძე უძღვებოდა პიკი საათს და ძალიან მინდა აი ეს ამბავი ნახოთ რა, რაც სტრესს გითხარით. ყველაზე მეტად ეგ გამიკვირდა, სიმართლე გითხრათ, რომ წავაკითხე. დაბრუნება სახელმწიფოსი, მოხელეების, ცალკეული სახელმწიფო სამსახურებისა თავისი ფულით
კი ბატონო, ნახოთ არ არის პრობლემა. ეს ჩვენი წარსული. ყოველ შემთხვევაში მე მენეჯმენტის შიგნით ამ თემაზე განხილვა არ მსმენია, თუ ვინმე სხვა ისეთი ინიციატივა ხა ეს რაღაც ყველა ინიციატივაზე არ ვიცი. კარგი, დიდი მადლობა. ამით პიკი საათი სრულდება. ნახვამდის ხვალამდე ხუთშაბათს. ნახვამდის, მადლობთ. საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.